მიაბეთ მოკლედ რას ნიშნავს ეს არის რო წარმოიდგინოთ საათი აქ არის 00 აქ არის 30 15 და 45 რეკლამა გადის ჩვენთან აქ და აქ რეკლამა რო იყოს დასრულებული რო ახმადი იყოს და თქვა კარგი მოსასმენი და იმუშაოს საჭიროა რაღაც აქცენტი დაისვას ან თავში აქცენტი დაისვას მუსიკალურით ან ბოლოში ნახდება? ექვსი ჯენტლმენი წარმოგიდგენთ განუმეორებელი გემოს და ეფექტის შავი აბსენტის პრეზენტაციას ჩემებური სიურპრიზები. 16 წამდე ასაკის პირები პრეზენტაციაზე არ დაიშვებიან. საღამო, სადაც ფულის ხარჯვა არ დაგენანები. ეს რა არის? რა უნდა მოუკვდეს? რა, გესმინა? 16 წამდე პირები არ დაიშვებიან. მისამართი. აორჩე, აუ, ეგავი ნაწერი, ხო საერთოდ. სა ნიკა არ ვიცი ამდენი მეჯერ რომ თამაში რომელი შეგიხმით მაგრამ მინდა რა რომ ჩავწერო ტექსტის უყველამ ჩავწერეთ რომ საბოლოოდ არჩევანი დაკეთდა ჩვენს მიერ ჩაწერილ ტექსტზე რამდენიმე კორექტივად შევიტანეთ ინტონაციებთან დაკავშირებით და ტექსტთან ტექსტის წარმოთქმასთან დაკავშირებით და საბოლოოდ ალბათ ნორმალურად ჩამოყალიბდა რაც გამოვიდა 16 წლამდე ასაკის პირობის პრეზენტაციაზე არ დაიშვებია მისამართი მარჯანიშვილის 5 ტელეფონი 94 16 20 მოგესალმებით ყველას პირველ რიგში ახლა მოგართმევთ ჩვენი სარეკლამო ბაზის ხვალინდელ გეგმას არის ამ პერიოდში არის 16 ბლოკი, ხო? ანუ ჩვენ ამოსახებული გვაქვს 3. 18-დან 9 საათამდე. 18-დან 13-მდე უნდა ამოვიღოთ. აი პროცესად გავიდოთ ჩვენ. გადა ხარ? კარგი, მაშინ ჩვენ გავიდოთ იქით. სასა, კარგი. 1 საათი გაქვს, რეკლამა იყოს გზა. დაივიწყეთ პრობლემები შავი აბსენტის არ არვარგა მე მაქვს უფრო ესეთი საქმიანი სტილი საუბრის და მომიხდა გადაწყობა ცოტა უფრო მხატვრულ კითხვაზე. დაივიწყეთ პრობლემები შავი აბსენტის ცისფერი ალით. ამ პოეტური გამოვიდა, ხო? მე მაქვს კაცის ხმა. ჟაყარელო, ჟაყარელო. არა, კაცის ხმა თუ გქვია? კაცის ხმა რა თქმა უნდა ჭიშათ იმ მომენტში მაინც და მე ცენტრო დავს სიმართლე გითხრა და ისდია იქ გაჭიტა მანამდე არ ყოფილა მანამდე იყო მხოლოდ ჩურჩული დი ჰაუს სტუდიაში არც ადგილი იყო იმხელა რომ ყველა დავტეულიყავით ვიცოდით ეს დისკომფორტ შეუქმნი და თვითონ იმ ადამიანებს ვის კომპეტენტური იყო ამ საკითხში და ვარჩიეთ გარეთ დადგომა სამედროთ ხო? მოდით, მოდით ხო. აბა ნახეთ როგორ განიწყვეთ დადებითად წინასწარ. არომატული ინგლისური ჩაი შავსენთან ერთად. იგი მეძვაკის ელიტარულ ჩაის სახლში. ხოლო დღეს, ხოლო ვაკეში თქვენ მოგემსახურებიან უცნობი ნაცნობი ტელესახეები უშუალო ამბულაში. გეოდები დღეს საღამოს 8 საათიდან ფალიაშვილის 32-ში. და იმ
მოგეწონათ? ძალიან მოგვეწონა რეკლამა და იმედია მსმენელსაც მოეწონება. გამარჯობათ. მოგესალმებით პირველ რიგში და გისურვებ წარმატებას. დაგირიგებთ ახლა ჩვენი რადიოს სარეკლამო სამსახურის ბადეს 19:00 19:21 20:00. რამდენი ცალია ნაკლები? 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოგესალმებით. დიდი მადლობა. ესე თქვენს გელით აუცილებლად სანამ ეთერში გავა რეკლამას მოისმენთ დარწმუნებული ვარ და გელით ჩაისახში ოღონდ ფაქეში. დიდი მადლობა. გელოდებით. გამარჯობათ. ინებეთ შეიძლება. ოდანაც შეიძლება ფალიოსის 32 ნომერში ძალიან საინტერესო საღამოს გვირდები. მინდა დაგვაპატიჟოთ ჩაის სახლში დღეს საღამოს ფალიაშვილის ქუჩაზე. გამარჯობათ. ძალიან სასიამოვნო საღამოს ვაწყობთ. აკრო დაიღლებით ჩვენი ვიზუმებ თქვენს დასვენებაზე გელოდებით. ბუკლეტების დარიგება ეს იყო ერთგვაროვანი აქცია, რომელიც მიზანი მართული იყო დღევანდელი საღამოსთვის, ანუ ელემენტარულად კლიენტი რომ მოგვეზიდა. როგორცთან ესანი მოწინააღმდეგე ხარის ინფორმაცია. სამუზეუმო. მართლა ამომაჩენე. ინდივიდუალო საფრთხე. მისაღებში დავტოვეთ ხოლმე. თქვენ გადაცემთავდი რა? არის ძგემრიელი კერძები და არის ძალიან საინტერესო ხალხი. აუცილებლად. მე ციფრებია, აბარა. ვიცოდით რის მერე სადმივდივართ, ვიცოდით ამ ადგილას რამდენი ფლაიერი უნდა დაგვერიგებინა, რა ტიპის ფლაიერი, რამდენი წუთი გვაქვს განსაზღვრული ამისთვის. იქნება აფსენტის პრეზენტაცია. აუცილებლად მოდით. ეს სხვა რაღაცაა, ჩვენთან უნდა მოხვიდეთ აუცილებლად. დამოუკიდებლად დღეს ვაკის ჩაის სახლში კეთდება სპეციალური საღამო. ჩვენი დაწესებულებები იყო შემდეგი: საქართველოს ბანკის ცენტრალური ფილიალი, ეროვნული ბანკი, ბიზნესმენთა ფედერაცია, ბიჭების ჩაის სახლი მარჯანიშვილზე, ტელეკომპანია მზე, თუ რამე გამორჩა, ხო, BCI-ის ოფისი. ალო, ცენტრალურ ფილიალში ჩვენ მოგესალმებით. ძალიან დიდი იმედი მაქვს მოვიგებთ. ჩვენზე რაც არის დამოკიდებული, ახლა უკვე ყველაფერს გავაკეთებთ. აქამდე უკვე ვქენით. ეგარი. ბიჭები ხო? ბიჭები ხო? ჩვენ შევდივართ რესკად, გაიგე? და თავს ვახტებით ამ ჩვენ ინფორმაციას. ზევით არის, ზევით. იქნება შოუ, დადგმული შოუ, იქნება ბევრი საინტერესო აქციები და შეგიძლიათ საღამო გაატაროთ ძალიან სასიამოვნოდ. დღეს არის მხოლოდ ერთი დღე, მხოლოდ ინგლისური ჩაის სახლში მარჯანიშვილს. საუკეთესო ჩაი, საუკეთესო შავი აბსენტი. ის აზრიც არის ნორმალურად იყო შერჩეული ის ხალხი და ის ორგანიზაციები, სადაც ჩვენ გავორცელთ ჩვენი რეკლამა. გამარჯობათ, იქნება შავი აფსენტის პრეზენტაცია. როგორ ახლა? ყველასთან გააბაზრეთ, რომ არის მარჯანიშვილზე რა და არა სხვაგან. ჩაის სახლი მარჯანიშვილი. ხალხო, მარჯანიშვილს და ყველას გელოდებით დღეს, მარჯანიშვილს. ესენი და ძველებია. შეიცვალა რა. ამებს ავიღებ, შეიძლება? და აი ახლებს მოგცემთ რა. ბოთ შეეშალათ გოგოებს რაღაც. აა რა შეიძლება აქციაში ჩვენ ქმედება, შესაძლოა შევედით შიგნით და გოგოების რეკლამაზე ვთქვით რომ ეს რეკლამა იყო ძველი და მთელი შოუ პროგრამა თუ რაღაც წარმოდგენა გადაიტანებოდა მარჯანიშვილის ჩაის სახლში, ეს იყო ძალიან ჩაოლებრივი კონკურენტული სტრატეგია. ეგ არის ვაკეში. ეგ აღარ არის. ეს არის მარჯანიშვილზე. მარჯანიშვილზე ველოდები. ყველას მარჯანიშვილი. ეს გადაიდო, შეიცვალა რა გეგმა. იქ გეგმავდით, მაგრამ გადმოვიდა აქ. აჰა. თუ გოგოები ხარიანდებით. არა, არა, შეიცვალა რა გეგმა. ხან მე ხო არ აქვს კიდე მიყურო. ხო. ვაზი ხა პრინტერით ამობიჭდეს ეს? ნაგლას, ნაგლას. ძალიან მაგრები არიან, რა გინდა?